მოგესალმებით, ეს არის გადაცემა კვირის აქცენტი. მე კი ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. რუსმა სამხედროებმა 9 ნოემბერს ქართველი ექიმი, საქართველოს ორთოპედ ტრავმატოლოგთა საზოგადოების პრეზიდენტი ვაჟა გაფრინდაშვილი დააკავეს. მას შემდეგ საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში არაერთმა უწყებამ, გაერთიანებამ, ორგანიზაციამ, კერძო ორგანიზაციებმა გამართეს საპროტესტო აქციები მისი გათავისუფლების მოთხოვნით. ასეთი აქცია გაიმართა გუშინ, ახალციხეშიც. გამოვიდნენ ადვოკატები, მათ მოითხოვეს ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლება. სწორედ ეს იქნება დღეს ჩვენი გადაცემა. მის მთავარი თემა ჩვენს სტუდიაში კი სტუმრად იმყოფება საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის წევრი და ადვოკატი ბატონი გზარ სამარჯიშვილი. მოგესალმებით ბატონი გზარ, მადლობა მობრძანებისთვის. დავიწყოთ იმით, რომ გუშინ მქონდათ აქცია ახალციხეში, რა იყო თქვენი მოთხოვნა? რა თქმა უნდა, ალბათ მხარს უჭერდეთ გაფრინდაშვილის გათავისუფლებას. დიახ, მოგესალმებით და მეტყვი იმას, რომ 2019 წლის 19 დეკემბერს საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის თაოსნობით თბილისში და რეგიონებშიც გაიმართა ადვოკატების მხარდამჭერი აქცია ბატონ ვაჟა გაფრინდაშვილისადმი. აღნიშნული აქცია ჩვენს გავმართეთ სამცხე-ჯავახეთში მოღვაწე ადვოკატებმა და მიგვაჩნია, რომ ვაჟა გაფრინდაშვილი არის საოკუპაციო რეჟიმის ტყვე და იგი დაუყოვნებლივ უნდა გათავისუფლდეს. ბატონო გზარი, ყავით ადვოკატები გამოსული, დაახლოებით 12 ადვოკატი ხო, ვინც მოახერხა მოსვლა. სხვა რეგიონებშიც გამართა აქციები, ქონდა ახალციხეში თეთრხალათიანთ აქციები, იმართება არაერთი საპროტესტო აქცია. მოვითხოვთ გათავისუფლებას, თუმცა პრობლემა რჩება. როგორ ფიქრობთ, მსგავსი გამოსვლები, მსგავსი აქციები თუ უწყობს ხელს რაღაცნაირად ამ ნაბიჯების წინ გადადგმას, იმას, რომ მივიდეთ იქამდე, რომ გათავისუფლდეს ეს ადამიანი? რა თქმა უნდა, ბუნებრივია, ხელს უწყობს. ძალიან კარგია, როდესაც სამოქალაქო სექტორი, ექიმები, სხვადასხვა ჯგუფები გამოხატავენ თავიანთ პროტესტს ბატონი ვაჟა გაფრინდაშვილის უკანონო პატიმრობისადმი. ეს, რა თქმა უნდა, წინ გადადგმული ნაბიჯია და ჩემი აზრით თითოეულმა მოქალაქემ თავისი პროტესტი უნდა დააფიქსიროს ამასთან დაკავშირებით. ბატონო, უკანონო დააკავება ახსენეთ რამდენჯერმე, სამართლებრივად როგორც ადვოკატი, თქვენ როგორც ადვოკატი, როგორ ფიქრობთ, ეს იყო უკანონო დააკავება თუ მოსრებს საზოგადოებაში აზრი, რომ მან დაარღვია საზღვარი, გადავიდა იმ ტერიტორიაზე, რომელსაც საქართველო ვეღარ იცავს, რომელიც საქართველოს დაქვემდებარებაში აღარ არის, ასე ვთქვათ. თუმცა ჩვენ ამას ვუარყოფთ, ვამბობთ, რომ ეს იყო უკანონო, მაგრამ სამართლებრივად როგორ ხდება? დიახ, მოგახსენებთ, გაეროს მიერ, საერთაშორისო საზოგადოების მიერ საქართველოს ტერიტორია აღიარებულ ფარგლებში, ვიცით თურმე ჩვენთაგანმა, არანაირი ოფიციალური საზღვარი არ არსებობს იქ, სადაც გადავიდა ვაჟა გაფრინდაშვილი, სადაც გადავიდა და საიდანაც გადავიდა. იმ ორი ტერიტორიას ეწოდება საქართველოს, შესაბამისად მას არანაირი სახის დანაშაული არ ჩაუდენია. ფიქრობთ, რომ სამართლებრივად არ ჩაუდენი დანაშაული და არის უკან? სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო უშიშროების კომიტეტის განცხადებაში ესეთ რამ წერია: გაფრინდაშვილის მიმართ რუსეთის ფედერაციის სისხლის სამართლის კოდექსის 322 მუხლით საზღვრის უკანონო კვეთა, რაც ნიშნავს, დაიწყო გამოძიება. დადგენილია, რომ საქართველოს მოქალაქემ განზრახ გადაკვეთა რესპუბლიკის სახელმწიფო საზღვარი. განზრახ გადაკვეთაზე უნდა გკითხოთ, ალბათ იცოდა გაფრინდაშვილმა, სადაც მიდიოდა და შემდეგ როგორ განვითარდებოდა მოვლენები, თქვენ როგორ შეაფასებდით აი მის ქმედებას? დიახ, ესე იგი, ნუ თუ ჩავთვლით და შევხედავთ ამას იმ კუთხით, რომ საოკუპაციო რეჟიმის მიერ კონტროლირებადი იყო და მაინც თავი უნდა შეეკავებინა მოქალაქეთა ზოგი ნაწილი, რომ თვლის ამას ესე, ამას დაკავშირებით ვიტყვი იმას, რომ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ის გარემოება, რომ ვაჟა გაფრინდაშვილი გადავიდა საექიმო საქმიანობის განხორციელებისთვის. ამ შემთხვევაში ოფიციალურად ასია ცნობილი, რომ ის გადავიდა იმისთვის, რომ საექიმო საქმიანობის განხორციელების მიზნით და როგორც მოგეხსენებათ, ექიმებს საზღვრები არ აქვთ თან მაშინ, როდესაც პაციენტს მკურნალობა ჭირდება. კი ბატონო, ასეც იყო დატანილი თქვენს მიერ პროგზადებულ პლაკატებზე, ბანერებზე, ექიმების საზღვრების გარეშე და მხარდაჭერა ექიმ გაფრინდაშვილს. თუმცა იყვნენ ადამიანები, არიან, არსებობენ საქართველოში ადამიანები, რომლებიც ღიად საუბრობენ იმის შესახებ, რომ მან დაარღვია ეს საზღვარი, რომ წავიდა პროვოკაციაზე. ასეთი მაგალითად თბილისის საკრებულოს ერთ-ერთი წევრი ერეკლე კუხიანიძე, რომელიც სოციალურ ქსელში ლანძღავდა კიდე ეს გაფრინდაშვილს და მის ოჯახს, რომლებიც მოითხოვენ სახელმწიფოსგან მხარდაჭერას და უფრო მეტ ქმედით ნაბიჯებს.
როგორ ფიქრობთ, ასეთ სიტუაციაში მსგავსი ადამიანების ასეთი გახმაურებული განცხადებები რას უნდა ნიშნავდეს, ანუ რას აჩვენებს? ეს ძალიან ცუდია. მე არ მაქვს უფლება სტატუსი მოღალატე ივანიჭო ამის რომ მოქალაქეს, თუმცა შედარებით რბილად ვიტყვი და ვიტყვი იმას, რომ ეს გამონათქვამი უთითებს იმაზე, რომ ამ პიროვნებას და მსგავსად მოაზროვნე ადამიანებს თავის სამშობლო ნაკლებად უყვართ, შეიძლება ითქვას არ უყვართ თავის სამშობლო. როგორ ფიქრობთ, რა იქნებოდა აი ასეთ პირობებში, როდესაც გადავიდა ადამიანი დასახმარებლად, თავისი პროფესიული მოვალეობის შესასრულებლად და აკავის გამოსავალი, ამ შემთხვევაში რა იქნებოდა? ორი მხარის ურთიერთშეთანხმება რა ქმენი ნაბიჯების შესაძლებელი იყო, შესაძლებელი რომ გადადგმულიყო? ან სახელმწიფოს მიერ რა უნდა გადადგმულიყო? თუნდაც სახელმწიფოს მხრიდან. Ну, ძირითადად ამ შემთხვევაში ახლა ჩვენი იგივე ადვოკატების, ექიმების და ასე შემდეგ ჩვენი ხმა სახელმწიფო უნდა იყოს ყურად და სახელმწიფო უნდა გადადგას ქმედითი ნაბიჯები აღნიშნულთან დაკავშირებით, უნდა გამოიყენოს მის ხელთ არსებული აბსოლუტურად ყველა საშუალება, ყველა ღონისძიება იმისათვის, რომ გაათავისუფლოს ვაჟა-გაფრინდაშვილი. როდესაც საუბრობთ სახელმწიფოზე, გულისხმობთ მთავრობის მეთაურს, გულისხმობთ უშიშროებას, რომელიმე კონკრეტულ უწყებას, მაგალითად პრეზიდენტმაც გააკეთა განცხადება, ვისი კომპეტენცია ყველაზე მეტად ასეთ დროს მუშაობა? აბსოლუტურად ხელისუფლების ყველა შტოსი. ყველამ თავისი წვლილი უნდა შეიტანოს აღნიშნულ საქმეში. ფიქრობთ, რომ კოორდინაციული მუშაობა საჭირო? იახ, კოორდინირებულად მუშაობა საჭირო. მე პრეზიდენტის განცხადება არ მომისმენია, როგორც ჩანს ამ ქალბატონმა თავის მოღვაწეობაში ერთი კარგი განცხადება მაინც გააკეთა. თუ ის განცხადება მიმართული იყო ვაჟა-გაფრინდაშვილის გათავისუფლებაზე, პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა მიმართა არასამთავრობო ორგანიზაციებს, საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციებს და უთხრა, რომ ჩართული იყვნენ ამ საქმეში, რათა მომხდარიყო დროულად ექიმის გათავისუფლება, ასეთი იყო მისი განცხადება. კარგი ხანია პრეზიდენტის განცხადებებს აღარ უსმენ, ხოლმე ნერვები რო არ მომეშალოს და რომ ცოდნოდა უცილოდ მოვისმენდი. ფიქრობთ, რომ არაეფექტურია მისი განცხადებები? ამ შემთხვევაში კი, უფრო ну майнс ფიქრობ რომ კოორდინირებულად უნდა იმუშაოს ყველა. მე მიმაჩნია რომ აბსოლუტურად ყველა ღონისძიების და ყველა საშუალების გამოყენებაში გულისხმობ, იგივე რუსეთთან რაღაცა კავშირები რაც აქვს ამჟამად, რაღაცა მოლაპარაკების ჩარჩო აქვს, ხო, რაღაცაზე საუბრობენ ხოლმე, გარკვეულ საკითხებს ჭრიან, წვეტენ, ხო, არის ესეთი ამ ფორმატში დასვან ეს საკითხი. ჩააყენონ სხვადასხვა მეგობარი სახელმწიფოების ლიდერები საქმის კურსში და მოთხოვონ მათ, რომ გვიშვამდგომონ რუსეთის ფედერაციასთან და მოთხოვონ იმ სახელმწიფოებმა რუსეთის ფედერაციას, რომ დაუყოვნებლივ იქნეს ვაჟა-გაფრინდაშვილის გათავისუფლება, მოხდეს ვაჟა-გაფრინდაშვილის გათავისუფლება. იგივე თქვათ ამასწინათ ჩვენმა უწმინდესმა პატრიარქმა ილია მეორემ მიმართა რუსეთის პატრიარქს და თხოვა ამ საკითხში დახმარება. თუნდაც ეს აი ძალიან უდიდესი ფაქტორია რეგიონის მასშტაბით და მსოფლიო მასშტაბით, ასე ვთვლი, რომ ჩვენი პატრიარქი უწმინდესი და უინტერესი ილია მეორე დიდი ავტორიტეტის მქონეა და არ შეიძლება მით უფრო ასეთ საკითხში მისი ავტორიტეტის უგულებელყოფა პირიქით. აი ეს მომენტი, ამ მომენტის გამოყენება შეიძლება და ხელისუფლება შეეძლო გამოეყენებინა. მე არ ვიცი, ალბათ სათანადოდ არ სურთ, თუ ქმედით ნაბიჯებს ა ყოველ შემთხვევაში მე ვერ ხედავ ქმედით ნაბიჯების გადადგმას ამ მიმართულებით. ამ ეტაპზე ჩვენ გვაქვს მხოლოდ აქციები, გამოსვლები და საერთაშორისო ორგანიზაციების მიმართვები რუსეთის მიმართ, რომ გამოიჩინოს გონიერება და გათავისუფლოს ვაჟა-გაფრინდაშვილი და ასე შემდეგ. მოკლედ, მხოლოდ ეს განცხადებები გვაქვს ხელთ. როგორ ფიქრობთ, რამდენად მნიშვნელოვანია ამ განცხადებებთან რაღაცა სხვა ძალაც ერთოდეს? მაგალითად, ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიამაც გააკეთა ასეთი განცხადება, თუმცა პრობლემა ისევ გურჩევა პრობლემა და ადამიანი არის ორთვიან პატიმრობაში, ჯერჯერობით ეს ინესარი პატიმრობაა. კი ბატონო, აბსოლუტურად ყველაფერი თქვიწე, ყველა ღონისძიება უნდა იქნეს გამოყენებული მეთქი, თუნდაც ეს აბსოლუტურად ყველაფერი არის წინ გადადგმული ნაბიჯი ამ მიმართულებით. ჩვენ შეიძლება ვფიქრობთ, რომ ევროკავშირის გაკეთებული განცხადება არაფრის მომცემი რო ყოველ შემთხვევაში შედეგი არ მოუტანია, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ წინ გადადგმული ნაბიჯი ამ კუთხით და მიმართულებით და კარგია ეს მსგავსი განცხადებები მიიყვანს
ოკუპანტებს იმ დონემდე, რომ საბოლოოდ გათავისუფლებ. ფიქრობთ, რომ ასეთი განცხადებების ექნება რეალურად შედეგი? კი, რა თქმა უნდა, შედეგი ექნება. ქართული მხარეც აცხადებს, ჩვენს ხელთარსებული ყველა საშუალებას ვიყენებთ, რათა ვაჟა-გაფრინდაშვილმა ჩვენ მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე დროულად იქნეს გადმოყვანილი ვაჟა-გაფრინდაშვილი, თუმცა თქვენ ფიქრობთ, რომ არ არის კმეთი უნარი ნაბიჯები გადადგმული. გარდა იმისა, რომ ხელისუფლება და ხელისუფლების შტაბი ცდილობენ თქვათ რაღაც განცხადებების გაკეთებას, ოპოზიციაც ხშირად აქტიურობს ხოლმე, მაგალითად ნინო ბურჯანაძე თავად ბრძანდებოდა რუსეთში და როცა ჩამოვიდა, მან განაცხადა, რომ 13 დეკემბერს აუცილებლად გაათავისუფლებდნენ გაფრინდაშვილს, თუმცა ისე მოხდა, რომ 13 დეკემბერს დატოვეს ის ორთიან პატიმრობაში. ხომ არ ფიქრობთ, რომ რომელიმე მხარისთვის მომგებიანი პოზიცია იქნება ან მანიპულირების საგანია ეს თემა? არა, კი ბატონო, ეხლა მიუხედავად იმის, რომ ქალბატონ ნინო ბურჯანაძის პოლიტიკურ შეხედულებებს ვემიჯნები, ანუ რადიკალურად განსხვავდება ჩემი შეხედულება და ქალბატონ ნინო ბურჯანაძის, ეს იმას აღნიშნავს, რომ ისი ამ თვალსაზრისით გადადგმული ნაბიჯები არ შევაქო პირიქით, ეს ქების ღირსია, ძალიან კარგია და მიმაჩნია, რომ სწორედ აი ამ ტიპ ნებისმიერი ურთიერთობა უნდა გამოიყენოს ხელისუფლება, მერე რა, რომ ოპოზიციონერია ქალბატონი, მე მას ხომ გარკვეული სერიოზული კავშირები აქვს რუსეთის ფედერაციაში, სწორედაც ხელისუფლებას უნდა გამოიყენებინა მისი ის ურთიერთობები და კავშირები ამ მიმართულებით. თუმცა შეიძლება ეს ფაქტი თვითონ გამოიყენონ რომელიმე მხარემ, გამოიყენონ არგულს ხომ კონკრეტულად რომელიმე ნებურჯანს, რომ ჩვენ ვმუშაობთ, რომ ჩვენ გვაქვს კავშირები ვიღაცებთან, რომ ჩვენ ვცდილობთ, თუმცა ფაქტი ფაქტად რჩება. ეხლა ფაქტი შედეგად ის პატიოსანი კაცი ის ვაჟა ექიმი გათავისუფლეს და დანარჩენი ვირას გამოიყენებს, ამას საზოგადოება ნათლად დაინახავს და სწორად შეაფასებს. კი ბატონო, წეღან ახსენეთ პრეზიდენტის განცხადებების შესახებ, თქვით რომ აღარ უსმენთ მის განცხადებებს, თუმცა როგორ გგონიათ მისი როლი როგორი უნდა იყოს? მესმის, რომ და შესაძლოა ყველა ვარიანტი გამოიყენოს, მაგრამ კონკრეტულად მას რა შეუძლია ამ საქმეში? ნუ ეხლა ძალიან არ წმინდა რომ არ ვართ აქ პოლიტიკაზე სასაუბრო. დიახ. და მე მგონი მთელი ერი ვთანხმდებით, მათ შორის ქართული ოცნებაც, რომ უკეთესი პრეზიდენტი რო ყავდეს ჯობია. ნუ ყოველ შემთხვევაში მე არ უსმენ საშინელება, მე არ შემიძლია მსგავსი განცხადებების, განსაკუთრებით ბოლო განცხადება არ ჩვარი ყავს, არც გვექნება და საერთოდ არც შეარაღება გვაქვს, რა აბა ისი მთავარსარდალია თუ ჯარი არ აკვავს. არ შეიძლება როგორც არც გვექნებაო რა. და ნუ ეს მსგავს ტიპის განცხადებები ძალიან ხშირია ხოლმე ამ კარბატონისგან. ეხლა მის ადგილას ხო სხვა უფრო მაღალღირსეული, უფრო თავის სიმაღლეზე მყოფი პრეზიდენტი ძალიან ბევრს გააკეთებდა გულისხმობ ამ ძალიან ბევრში. ფაქტიურად თელ ხელისუფლებასთან კოორდინაციაში, საერთაშორისო ლიდერებთან კოორდინაციაში ძალიან ბევრს იზავდა, მაგრამ არ ვიცი ახლა კარბატონზე კომენტარზე გარეშე. კი ბატონო, ბატონო, რეალურად რუსეთი ნაკის საერთაშორისო ვალდებულებებს არ ასრულებს. ეს არის დაკავებების მთელი სერია, ხო? ეს პირველად არ მომხდარა, ვაჟა გაფრინდაშვილი არ ყოფილა პირველი, რომელსაც ამ ტერიტორიაზე აკავებენ, ხდება ადამიანების შეზღუდვა, უფლებების შეზღუდვა. სამართლებრივად არის თუ არა სწორედ ამ ნაკისრი ვალდებულებების უგულებელ ყოფა? მიყავს თუ არა ქვეყანა ამ ხარეს? იმიტომ რომ 2008 წელს მან იქ ისრა ეს ვალდებულებები, რომ რაღაც ხელშეუხებელი იქნებოდა ადამიანების უფლებები. საქართველოს მხარეს გულისხმობ თუ? საქართველოს მხარეს გულისხმობ. ანუ ხომ არ არის ვაჟა გაფრინდაშვილის მიერ საზურის დარღვევა, საქართველოს მხარეს მიერ ნაკისრი ვალდებულების შეუსრულებლობა? თუნდაც ამის, არა, მე გულისხმობდი, რომ რუსეთი ხომ არ არღვევს ნაკისრ ვალდებულებებს, აი ასეთი, რა თქმა უნდა, არღვევს, მაგრამ რა ტიპის ვალდებულებებს არღვევს აი ასეთი ქმედებებით? ნუ რუსეთი რო ოკუპანტია, მოძალადეა და ისტორიულად საქართველოსთვის კარგი არაფერი გაუკეთებია, ეს რუსეთ საქართველოს ურთიერთობის ნებისმიერი ფურცელი გვეუბნება ამას. რუსეთი საქართველოსთან მიმართებაში ყოველ შემთხვევაში მე ნამდვილად არ მახსენდება რამე კარგი გაეკეთებინოს საქართველოსთვის. არც არასოდეს გააკეთებს და მე მიკვირს ამხელა ვებერთელა სახელმწიფო, ამხელა შესაძლებლობების მქონე ქვეყანა, ამხელა რესურსების მქონე ქვეყანა, რას ერჩის
საქართველოს და არა მარტო საქართველოს, საქართველოს გავს ქვეყნებს. პირიქით უნდა გვეხმარებოდეს მას ხომ ურჩევნია, რომ კეთილგანწყობილი მეზობელი ყავდეს და არა მსგავს სიტუაციები, როგორიც აქვს. თუნდაც პატარა მეზობელი. კი ბატონო. კი ბატონო, ხომ არ ფიქრობთ, რომ კონფლიქტის ზონებში ბოლო პერიოდში დაიძაბა სიტუაცია? მაგალითად, ვაჟა-გაფრინდაშვილის პერიოდში, 29 ნოემბერს ვაჟა-გაფრინდაშვილი დააკავეს, იმავე პერიოდში რამდენიმე ადამიანი დააკავეს, თუმცა ისინი ადმინისტრაციულ წესით გაასამართლეს და გამოუშვეს. ვაჟა-გაფრინდაშვილის მიმართ სისხლის სამართლებრივი საქმე აღიძრა. კი ბატონო, ვაჟა-გაფრინდაშვილმა, როგორც ჩანს, მკაფიოდ გამოხატა, ძალიან მკაფიოდ გამოხატა თავის დამოკიდებულება საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებით. მეტის, მან როგორც ჩანს ის უროა და ახსენა, რომ საქართველო მალე ნატოს წევრი გახდება და მსგავს ტიპის განცხადებებით, როგორც ჩანს, ძალიან გაღიზიანდა ოკუპანტი მხარე და მის მიმართ დაიწყეს სისხლის სამართლებრივი დევნა. თქვენ ალბათ გულისხმობთ განცხადებას, ერთ-ერთი ოსური მედია აკეთებს ადგილობრივი უშიშროების სამსახურის ცნობაზე დაყრდნობით ესეთ მასალას. პეტრე ამონარი წაკითხავთ, გაფრინდაშვილმა დაკითხვის დროს განმარტა, რომ საზღვარი სპეციალურად გადაკვეთა, რადგან სოფელ მონასტერში ეკლესიაში მიდიოდა, თუმცა ამავე დროს მკაფიოდ ვერ შეძლო საკუთარი რელიგიური შეხედულებების ჩამოყალიბება. ასევე ვაჟა გაფრინდაშვილმა უარი განაცხადა ეპასუხა კითხვებზე, რომ რომელ პარტიას ეკუთვნის და განაცხადა, რომ არის მომხრე საქართველოს ნატოში დაუყოვნებლივ გაწევრიანებისა, საზღვრის გადაკვეთას კი არ აღიარებს, რადგან სამხრეთ ოსეთს მიიჩნევს საქართველოს და რუსეთის მიერ ოკუპირებულად რუსეთს კი საქართველოს მთავარ მტრად. მე მარტივად შეეძლო, მე მგონი გაფრინდაშვილს ეთქვა, რომ კი ბატონო, აღიარებ, რომ აღიარებოდა დღეს იქნებოდა საქართველოში. გამოვიდა ჩვენს გვერდით იქნებოდა ეხლა საქართველოშია, მაგრამ ანუ არა ოკუპირებულ ტერიტორიაზე იქნებოდა. მაგრამ ეს ღირსეული საქციელია, რაც მან გააკეთა. ეს ამას გაბედვა უნდა და რისკი უნდა, ამას გმირობა უნდა. ამას ჩვეულებრივი ადამიანები ვერ გააკეთებენ. და მე მიმარჩინია, რომ ვაჟა-გაფრინდაშვილი და მსგავსი ადამიანები საბოლოო ჯამში მიახვედრებენ ოკუპანტებს, რომ ის ტერიტორია მათი კი არა, ჩვენია. და საბოლოო ჯამში ნაბიჯ-ნაბიჯ მივლენ ეს ადამიანები, ეს ოკუპანტები იმ დონემდე, რომ თავი უნდა გაგვანებონ და ეს ტერიტორიები არის ჩვენი. და კიდევ ერთი საკითხი, რომელიც მნიშვნელოვანია, ალბათ როდესაც დააკავეს ეს ადამიანი, რამდენიმე დღის განმავლობაში არ ვიცოდით რეალურად სად იყო და რა პირობებში იყო. არ ჰქონდა ინფორმაცია, იყო ვაკუუმი, პირველი იყო წითელი ჯვარი, რომელმაც წერილი გააცნო საზოგადოება, სადაც ის წერდა, რომ დაპატიმრებულია. და როგორ ფიქრობთ, ვისი ვალდებულება იყო ის, რომ ეს ინფორმაციული ვაკუუმი არ ყოფილიყო და გვცოდნოდა რა პირობებშია ჩვენი მოქალაქე? მიუხედავად იმისა, რომ დაკავებულია. ასეთ შემთხვევაში ინფორმაცია გამოდის ხოლმე პატიმრის მდგომარეობის შესახებ. ან თვითონ სამართლდამცავები ახმაურებენ ინფორმაციას, ან კიდე უფლებათმოსავლელი ორგანიზაციებისგან, ან ადვოკატებისგან გამოდის ინფორმაცია. ხო, ჩვენ ისინი დღეს ჩვენს იურისდიქციაში არ არიან, აქაური ადვოკატი იქ ვერ მუშაობს, ვერ დაისავს ვაჟა-გაფრინდაშვილის უფლებებს. ეს ის მოცემულება გვაქვს, როდესაც ფიქრობ, რომ ისევ ხელისუფლებამ რუსეთის სამართალდამცავ ორგანოებთან კომუნიკაციის საშუალებით უნდა გაარკვიოს ვაჟა-გაფრინდაშვილის მდგომარეობა და მიიღოს გარანტიები, რომ ამ ადამიანის მდგომარეობა იქნება ნორმალური, ადამიანურ გარემოში იქნება იგი, ხოლო რაც შეეხება მისი უფლების დაცვას, ამ კუთხით უდესნაბიჯი გადაიდგა თვლი, ესე იგი მიმართა საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარემ, რუსეთის ფედერაციის ადვოკატთა კოლეგიას, თუ რაც ქვია იმ გაერთიანებას, არ ვიცი. კოლეგებს მიმართა ყოველ შემთხვევაში. ყოველ შემთხვევაში ჩვენს კოლეგებს, ჩვენ რუს კოლეგებს მიმართა. და თხოვა, რომ ამ საკითხში მხარი დაეჭირათ, და ფიქრობ, რომ ალბათ გამოხმაურება იქნება. და რუსი კოლეგების გამოხმაურება ნიშნავს იმას, რომ ისინი დაიცავენ ვაჟა-გაფრინდაშვილის უფლებებს, თუ ამის საჭიროება შეიქმნათ. ამ ეტაპზე ახლა გაფრინდაშვილის უფლებებს არავინ არ იცავს. ამ შემთხვევაში, როგორც ჩემთვის ცნობილია, არავინ არ იცავს და სწორედ ამან გამოიწვია ჩვენი ადვოკატთა ასოციაციის ხელმძღვანელის მიმართვა რუსეთის ფედერაციის ადვოკატებისადმი. ამ დროს როგორ ხდება ხომ ბატონო, გზა არ გვაქვს უფლება, რომ ყავდეს მას იურისტი, ადვოკატი, რომელიც დაიცავს მის უფლებებს, თუნდაც ქართველი? კი, როგორ არა გვაქვს უფლება, მაგრამ
ჩვენ სამწუხაროდ რეალობის წინაშე ვართ. გვაქვს რაღაცა ანკლავი, რაღაცა ტერიტორია, რომელიც საერთოდ რა ქვია, იმ რა დაირქვეს, ესეც უცნობია. ალანია დაირქვეს, ჩრდილოეთ ალანია დაირქვეს, სამხრეთ ალანია დაირქვეს, რაღაცა დაირქვეს. რაღაცა შეარაღებული ბანდაა, რომელსაც არც კონსტიტუცია აქვს, არც კანონი აქვს, არც იურისდიქცია აქვს და საერთოდ არავის მიერ აღიარებული არ არის და როცა უნდათ იქ რუსეთის ფედერაციის კოდექსით სარგებლობენ, როდესაც უნდათ რავი რა არ ვიცი კიდე რა სამკვეველი რაღაცები და ახლა როგორ შეიძლება მათ სამართლებრივ რეჟიმზე ელაპარაკო, ნუ აშკარაა რომ ეს რუსეთის მიერ არის, ეს რუსეთის ნებით არის დაშვებული ეს ანკლავი და იმას ვიზახი რომ საერთაშორისო ზეწოლით უნდა მოხდეს ისევ რუსეთის ნების შესაბამისად მოხდეს ამ ადამიანის გათავისუფლება. აჰა. ანუ ფიქრობთ რომ მაინც უნდა ჩაერიო სამართლებრივი ხარისხი რუსეთს? სამართლებრივად ეხლა ტერიტორიაზე სადაც შეარაღებული ყაჩაღები დარბიან, სადაც არც კონსტიტუცია აქვს, არც კანონი აქვს და დღეს ერთი სახელი ქვიათ, ხვალ მეორე სახელი ქვიათ და სადაც არაფერი არ არსებობს იმ ტერიტორიაზე, როგორ შეიძლება რაიმე სამართლებრივი მექანიზმებზე იყოს საუბარი. გასაგები. კარგი, ბატონო, გზარ ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის და საინტერესო საუბრისთვის. იმედი დავიტოვოთ, რომ ყველაფერი დასრულდება კარგად და არ დაგხვდება ორი თვე ვაჟა გაფრინდაშვილის გამოსაშვებად. მადლობა თქვენ რომ მოხვედით ჩვენ ასტომრად ჩვენს მაყურებელს და მსმენელს დავამშვიდობები და ვეთყოდო დღეს ჩვენ საუბრობდით ვაჟა გაფრინდაშვილის შესახებ და იმ აქციების შესახებ რომელიც მის გათავისუფლებას მოყვა საქართველოში და გემშვიდობებით ნახვამდის.